პარლამენტში დღესელჩები დაიბარა საქართველოს აკრედიტებულ დიპლომატებს აკაკი მინაშულმა საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები გააცნო. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ ელჩებს ამ ცვლილებებზე მომუშავე ჯგუფის შესახებ უამბო. რა რეფორმების გატარებაზე შეთანხმდნენ ხელისუფლება და ოპოზიცია, ეს საკითხი დღეს მინაშვილის მოხსენების მთავარი თემა იყო. შეხვედრიდან გამოსულმა დიპლომატებმა განაცხადეს, რომ საქართველოსათვის არჩევნების გამჭვირვალე ჩატარება დემოკრატიული ტესტი იქნება. ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს წარმომადგენელთა, რომ მოხდა ძირეულ საკითხებზე შეთანხმება, რამოდენიმე ძირეულ საკითხებზე შეთანხმება, ისე როგორც არის საარჩევნო სისტემა და საარჩევნო კომისია. თავად ელჩმა ძალიან დადებითად შეაფასეს პროცესი, ერთის მხრივ იმ კუთხით, რომ ეს იქნება კარგი საშუალება დობის ამაღლების, საზოგადოების მხრიდან დობის ამაღლების და მეორეს მხრივ ეს არის კომპრომისზე ორიენტირებული ნორმალური პოლიტიკური პროცესი, ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოში. სამუშაო ჯგუფის მუშაობაში პროგრესი უკვე შეიმჩნევა. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას საქართველოში დემოკრატიის განვითარების საკითხს ვუთმობთ, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე კონსესუსის მიღწევას და მაქსიმალურად მისაღების საარჩევნო კანონის მიღებას ვცდილობთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არჩევნების ხალხის ნდობას. ეს პირდაპირ აისახება თბილისის მერის არჩევაზე, რომელიც მომავალ წელს გაიმართება.